Motion Technology ეს არის ქართული კომპანია, რომლის პროდუქციაა საწარმო ხაზები და ცალკეული დანადგარები კვების მრეწველობისათვის, სოფლის მეურნეობისათვის და სასაწყობო ლოჯისტიკისათვის. მაგალითად, ყველა ტიპის კონვეიერები და ელევატორები, საინსპექციო და ვიბრომაგიდები, კალიბრატორები, სეპარატორები, მეტალოდეტექტორები, ბარბოტაჟული სარეცხი მანქანები და ბევრი სხვა, აგრეთვე მათი სადათარიღო ნაწილები. Klientis მოთხოვნების შესაბამისად ჩვენ ვახორციელებთ ამ დანადგარების დაპროექტებას, წარმოებას და საგარანტიო მომსახურებას. სამწუხაროდ გლობალურ ბაზარზე დღესდღეობით საქართველოს ნაკლებად ასოცირდება მაღალ ტექნოლოგიებთან. ჩვენ ვქმნით კომპანიას და თანამედროვე ბრენდს, რომლის მიზანია მივაწოდოთ მაღალი ხარისხის ტექნიკა და დანადგარები კონკურენტისუნარიანი ფასებით, წარმოებლებს როგორც საქართველოში, ასევე აზერბაიჯანსა და სომხეთში.